Est-ce très mal pour chez qu'on a écrit ça va, monsieur? Monsieur, ça risque. Կանցելարիա ստանդարտ։ Մի ռեկորդ ամիսա է, ուրը գիտեմ, որ բադոն պատա Զաքարիաշվիլիս թեմաց արեց, իբրև չեն զրունած ձեգլեպսը։ Դա արագ, նշանակում է, որ մելի կոմպենսիս է, որ դանարչենի ուղը, այս վիսիա, როგორ არის და ასე შემდეგ, այս ჩვენი განხილვის საგანი არა, კულტურის სამინისტროს არეხება. მაგრამ ეს კომისია რის შეიქმნა, თქვენ რომ დაანონსეთ თავის ეს ახლა არის ყველაფერი კანცელარიასთან არის შექმნილი ახალი. ახალი ის არის. ჯგუფი, რომელიც მუშაობდა ზახარიაშვილს უკითხოთ, აი ეს უფრო ზუსტად გეტყვით. კარგია. რომელია ეს? იმიტომ რომ ჩვენთან არ არის. ჩვენთან არის, მაინც ჩვენ ვართ ზეღთა დაცვის სამინისტრო. ჩვენი უკვე მოხდა ეს გრადაცია. Ну ჩვენ ძეგლებს ვიცავთ, არა, მნიშვნელობა ეს არის. მეჩეთი ეს არის, ბავშვათ სინაგოგა, მართლმადიდებლური ეკლესია თუ სხვა. ძეგლებს უნდა დავიცვათ ისე როგორც არის, დანარჩენი